მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ძალიან საჭირო გამაფრთხილებელი ინფორმაცია, აგრეთვე პროგნოზები. ეს მინდა შემოგთავაზოთ ლენორმანის გაშლა ასეთ თემაზე. სახალხო სურვილები. ნახოთ აბა, რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა, რა ინფორმაციას ინახავს თქვენთვის ლენორმანი სახალხო სურვილების ასრულებასთან დაკავშირებით. მოდით განვიხილოთ ცალ-ცალკე სფეროები. პირადი ურთიერთობები. თქვენი ჩანაფიქრი პირად ურთიერთობასთან მიმართებაში. აბა ნახოთ, თქვენი სახალხო სურვილი ირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მომისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც ვისაუბრებ. და ვისთვისაც მოგვაწვდის ლენორმანი ინფორმაციას. შეიძლება თქვენ იყოთ ის. საახალწლო სურვილებზე ლენორმანის გაშლა. აბა ნახოთ, შევხედოთ. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. საახალწლო სურვილები თქვენი პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის. აბა ნახოთ, თქვენი სურვილები საახალწლოდ. როგორ ხედავს პირველი ვარიანტისთვის? აქ ჩანს გასაღები, რომელიც თქვენს ხელთ არის. ეს გასაღები აგრეთვე თქვენ გიფარავთ რაღაც უსიამოვნებისაგან, რაღაც დამცავია, რაღაც თითქოს თქვენ გფარველობთ სამყარო, იმისი თქმა მინდა. თქვენი ნება არის, რომ ისე იყოს, როგორც თქვენ გნებავთ, მაგრამ თან ამავე დროს სამყარო გიცავთ რაღაცისგან ამ ურთიერთობასთან მიმართებაში. აი ეს გასაღები, ხო? ეს გასაღები არის დაკავშირებული თქვენს ბედნიერებასთან. აი თქვენს სურვილთან, რასაც თქვენ ფიქრობთ, რომ აი სახაძლოთ, რომ აგისრულდეთ მთელი გულით და სულით. საგრალური ციფრი 33. ეს არის გამაფრთხილებელი ციფრი, რომ თქვენ ეთამაშებით ცხოვრებას, რომ ეთამაშებით თქვენ რაღაც თქვენს ემოციებს, ადამიანებს. თქვენს ბედის წერას ეთამაშებით. თქვენ კვებავთ მიწის ენერგია. კარგით, შემდეგ უფრო მატერიალური აზროვნების ხართ გესმით, მაგისი თქმა მინდა. აბა ვნახოთ შემდეგი კარტი. სიხარული. გაწონასწორებულობა. ფრიად კარგი კარტია. რაღაცის დაწყება. დიდი ენერგეტიკა, ძალიან დიდი ენერგეტიკა და დიდი სურვილები. თქვენი აი ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში ძალიან სერიოზული კარტია. გასაღები, თქვენი ენერგიები. ნახოთ მესამე არკანი რა სიტყვის. მესამე არკანი. მესამე არკანი ასეთია. დაკავშირებულია, როგორ გითხრათ ახლა, მინდოდა რომ ამ სამი არკანის შემდეგ ესეც ყოფილიყო ძალიან ისეთი პოზიტიური არკანი და მე უკვე ვიტყოდი 100%-იანი რომ აი გექნებათ საახალწლო თქვენი ჩანაფიქრი 100%-ით ასრულდება. მაგრამ აქ ამოვიდა რაღაც ერთი მაგრამ, წყალქვეშა დინებები. აქ ჩანს კონფლიქტური სიტუაცია. ცირე ნერვიულობით და არ არის გამორიცხული, რომ აქ იყოს უსიამოვნებაც. უფრო სწორად, ეს უსიამოვნება არის უკვე, აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. მაგრამ თქვენი ჩანაფიქრი არის ისეთი, როგორც ჩანს აქ. თქვენს ხელთ არის გასაღები, რომ გახსნათ გზა ბედნიერებისკენ. ბედნიერებისკენ, რომელსაც ეღობება აი ეს უსიამოვნება.
ვნახოთ ახლა სათითაოდ განვიხილოთ ეს სამივე არგანი. Რასთან არის დაკავშირებული ეს უსიამოვნება? Ეს უსიამოვნება პირდაპირ უკავშირდება თქვენს პარტნიორულ ურთიერთობას. Აი ნახეთ, პირდაპირ ამოვიდა ესეთი კარტი, თქვენ ორნი პარტნიორები. Შეიძლება აქ ითქვას, რომ თქვენ ხართ ალბათ მიზეზი ამ უსიამოვნების წამომწყები მიზეზი და შეიძლება ითქვას, რომ აი თქვენვე გინდათ, რომ გამოასწოროთ აი ეს უსიამოვნება, ეს კონფლიქტი და გინდათ, რომ გადადგათ ნაბიჯი. მე მივესალმები ასეთი ნაბიჯის გადადგმას, რატომაც არა ნაბიჯი შერიგებისკენ. კი ბატონო, აბა ვთქვათ, შეკითხვა, რა შედეგს გამოიღებს ეს თქვენი ნაბიჯი? რა შედეგს გამოიღებს ეს თქვენი ნაბიჯი? მინდა გითხრათ, რომ ერთი წამით აქ ამოვიდა ძალიან ისეთი პოზიტიური არკანი, რომელიც არის, რომელშიც უფრო მეტია კონცენტრირებული ღვთიური ენერგიები. ეს არის ემოციების არკანი, პოზიტიური. ეს თქვენი ნაბიჯი, ხო? ეს თქვენი ნაბიჯი, რომელსაც თქვენ გადადგავთ, საახალწლოდ, მინდა გითხრათ, საახალწლოდ გადადგავთ თქვენ ნაბიჯს, შეიცავს ძალიან ბევრ პოზიტიურ ენერგიას, ღვთიურ ენერგიას. შეიძლება ითქვას, რომ ეს არის სამყაროს თანადგომა. შემდეგ, როგორ შეხვდება აი ამ თქვენს, აი ამ ძალიან უაღრესად პოზიტიურ ნაბიჯებს და თქვენ სარგებლობთ, მინდა გითხრათ, აქვე აი ამ გასაღებით? ქვეცნობიერად თქვენ სარგებლობთ აი ამ გასაღებით, რომ თქვენს ხელთ არის, გესმით, თქვენს ხელთ არის, აი რაღაცა ბედნიერების გასაღები. როგორ შეხვდება თქვენი პარტნიორი? როგორ შეხვდება თქვენი პარტნიორი აი ამ თქვენს გადადგმულ ნაბიჯს? როგორ შეხვდება თქვენი პარტნიორი ამ თქვენს გადადგმულ ნაბიჯს? მინდა გითხრათ, რომ ერთი წამით დავყვუნდე, დავიკითხო კარგად. მინდა გითხრათ, რომ ეს თქვენი ნაბიჯი გარკვეულწილად გამოიღებს შედეგს. პიროვნება, რომელიც ამდენ ხანს იდგა დისტანციურად თქვენგან, რასაც საფუძვლად ედო აი ეს კონფლიქტი, რაღაც დაფიქრდება აი ამ თქვენთან შეხვედრის მერე, დაფიქრდება, კარგად დაფიქრდება, პოზიტიურად დაფიქრდება, მასში უფრო მეტი პოზიტივი გაიღვიძებს თქვენს მიმართ. და ვნახოთ აბა მისი ნაბიჯები თქვენკენ გადმოდგმული, აბა მის ნაბიჯებს როგორ ხედავს, თქვენსკენ გადმოდგმულ ნაბიჯებს, აბა ვნახოთ. ძალიან დიდი სიფრთხილით, რამდენადაც მინდა გითხრათ, რომ მას ახსოვს აი ეს კონფლიქტი თქვენთან, ძალზე დიდი სიფრთხილით მოქმედებს და დიპლომატიურად. მინდა გითხრათ, რომ თქვენ მისთვის მნიშვნელოვანი ქალი ხართ. მნიშვნელოვანი საკმაოდ და ის დაფიქრდება, იფიქრებს აი ამ თქვენს მნიშვნელობაზე მის ცხოვრებაში და აქვე ჩანს აი ეს რაღაც შერიგების ციფრი, შვიდიანი ოჯახის ურთიერთობის ციფრი და გადმოდგავს ნაბიჯს თქვენთან ურთიერთობის გასაგრძელებლად. ეხლა მე მაინტერესებს თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ყოველივე ამის მერე, უკვე ახალი წლის მერე. ეს ახალ წელს, აი თქვენი ჩანაფიქრი როიტყვიან აი ესე 80-დან 90%-ამდე ისე სრულდება, როგორც თქვენ გინდათ. ეხლა ვნახოთ ჩვენ როგორ მოხდება თქვენი ურთიერთობის გაგრძელება. მინდა გითხრათ, შემოკარგო, რომ აი ეს მოვლენა, რაც თქვენ ცხოვრებაში მოხდა და რის გამოც იყავით თქვენ რაღაცა რამდენიმე პერიოდი, რაღაცა რამდენიმე დღე თუ კვირა დაშორებული, ეს მაინც იქნება ძალაში. მაინც, მას არავიწყდება, მინდა გითხრათ. ამასთან დაკავშირებით მოდით ეს აქ დავდოთ, იმიტომ რომ ის არის ფრთხილად და კიდევ აი ამის ზეგავლენის ქვეშ არის, აი მოქცეული. ამის ზეგავლენის ქვეშ. აქ მუშაობს მასზე მიწის ენერგია,
რომელიც აი ძნელად გამოდის, აი რაღაცა მძიმე შთაბეჭდილებებიდან, იცით, ძნელად დამძიმებულია მისი აი ეს გონება, აი ამ რაღაცა ცუდი მოგონებით. ზოგი იცით, ძალიან ძნელად გამოდის აი რაღაცა სტრესიდან, სტრესული მდგომარეობიდან. მოდით ახლა შევეკითხოთ, რამდენად მნიშვნელოვანი იყო ეს ურთიერთობა მისთვის. როგორც ჩანს, მნიშვნელოვანი იყო. აბა ვნახოთ, რამდენად მნიშვნელოვანი იყო. კი ბატონო, მნიშვნელოვანი იყო, საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო. თქვენ ძვირფასი ხართ მისთვის. უფრო სწორად, ძვირფასი იყავით. ძვირფასი იყავით. და რაღაც გეგმებსაც კი სახავდა ეს ადამიანი თქვენთან ერთად. მაგრამ რა მოხდა? აი რა დაგემართათ, მე ვერ გავიგე რა მოხდა ეს, რატომ მოხდა ასეთი რაღაცა. აბა შემდეგ ვნახოთ, ესე იგი მე ხო მაინტერესებს, მოდით, იმიტომ რომ წინ ჩვენ უნდა ვისაუბროთ კიდევ გარდა პირადი ურთიერთობისა. შეიძლება ადამიანს ჰქონდეს ჩანაფიქრი, საახალწო ჩანაფიქრი ფინანსებთან დაკავშირებით, ხო, უნდა გადავიდეთ ახლა ფინანსებზედაც. მე ახლა აქ მოკლედ მინდა შევეკითხო თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აქ ჩანს რაღაცა წერილობითი ურთიერთობა, რომელიც შეიცავს პოზიტივს, მინდა გითხრათ. პოზიტივს შეიცავს. თქვენ მიიღებთ რაღაც ესეთ, შეიძლება მიწერ-მოწერა გქონდეთ, მაგრამ პოზიტივის შემცველი. სამყარო თქვენ მხარესაა, მინდა გითხრათ, აი ამ რაღაც. თქვენ ინტუიციურად იგრძნობთ, იცით, მის განწყობას. ინტუიციურად იგრძნობთ მის განწყობას, რომ მას უნდა ნაბიჯის გამოდგმა, მაგრამ რაღაც თავის ადგება არ უნდა. იმიტომ რომ ახსოვს თქვენგან ეს. აი ეს. რაღაცა უსიამოვნება ახსოვს. მაგრამ მიუხედავად ამისა, მასე მაინც პოზიტიურად მოქმედებს აი ეს თქვენი ნაბიჯები, რომელსაც თქვენ გადადგამთ შერიგების მიზნით. ეხლა მე მაინტერესებს აი ამ მიწერ-მოწერის მერე თქვენი შეხვედრა მაინტერესებს. აი ამოვიდა თქვენი შეხვედრაც ჩემო კარგო. აი ესეთი. უი, აქ ორი არ განიყოფილა ერთი ძამით მიწებებული. აი შეხვედრა და მეორე არგანსაც გაჩვენებთ მაშინ, რომელიც აი უკან იყო მიწებებული აი ამ არგანზე. მინდა გითხრათ, რომ აი რაღაცნაირად თითქოს გაძლიერდება. რაღაცა დღისით მოხდება ეს შეხვედრა, დღისით. ერთი წამით უფრო კარგად გავშიფრო. აი ჩემო კარგო, ესე იგი, აქ ესეთი რამის თქმა მინდა. აქ ამოვიდა ექვსიანების ყვავი. თქვენ სურვილი გაქვთ მასთან შეხვედრის, მაგრამ ეს შეხვედრა გადაიდება მცირე დროით. თუმცა მინდა გითხრათ, რომ აქ არის პერსპექტივა თქვენი ურთიერთობის გაგრძელების. აქ არის პერსპექტივა, მაგრამ აი რამდენად არის ეს გრძელვადიანი ურთიერთობა? გრძელვადიანი ურთიერთობა, მოდით მაგასაც შევეკითხები, გრძელვადიან ურთიერთობაზე. გრძელვადიანი ურთიერთობა, აბა რამდენად ხედავს ლენორმანი ამ ურთიერთობას გრძელვადიანად? გრძელვადიანი ურთიერთობა. Ну, შეხვედრა მოხდება, კი ბატონო, თითქოს შვიდდები, წნარდებით. და ვნახოთ, აბა, ვნახოთ. კარგით, მოდით აი აქ გავჩერდები. აქ გავჩერდები, იმიტომ რომ ძალიან შორს წამიყვანს ახლა. თქვენ თვითონ შეხედავთ. რაც თავარია, თქვენი შეხვედრა მოხდება. თქვენი საუბარი მოხდება. საუბრობთ ყველაფერზე, თითქოს ამ კონფლიქტსაც შეეხებით, მაგრამ ძალიან ღრმად არა. იმიტომ რომ ეს პიროვნება არიდებს თავს ამაზე საუბარს, იმდენად ცუდად იმოქმედა მასზე. მოკლედ დანარჩენს თქვენ თვითონ ნახავთ. რაც თავარია, ესე იგი შეკითხვა იყო დასმული ასეთი. საახალწო სურვილის ასრულებაზე, ხო? თქვენი ნაბიჯი, აი თქვენი სურვილი ამ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით საახალწო სრულდება. აი ესეთნაირად. ახდება უფრო სწორად, ახდება თქვენი სურვილი, ისე როგორც გინდათ. და დანარჩენი უკვე თქვენ თვითონ დააკვირდებით. მე ეს უკვე გადავა ეს ურთიერთობა ახალ წელშიც. და რამდენი ხანი გაგრძელდება, ეს უკვე თქვენ თვითონ დაინახავთ.
შემდეგ პირველი ვარიანტისთვის ახლა ვნახოთ. პირადი არა. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ფინანსური შემოსავალი, ნახოთ თქვენი სურვილის ერთ-ერთი სურვილი არის ფინანსები, ფინანსური შემოსავლის გაზრდა. ფინანსური შემოსავლის გაზრდა. აბა ვნახოთ ფინანსური შემოსავლის გაზრდა. თქვენი საახალწლო სურვილია ფინანსური შემოსავლის გაზრდა. ფინანსური შემოსავლის გაზრდა. აი აქ ჩანს ესეთი თქვენ ეხლანდელი მდგომარეობა გამოჩნდა, სავარაუდოდ რომ თქვენ არ ხართ კმაყოფილი ეხლანდელი ფინანსური მდგომარეობით და ზოგჯერ ხდება ხოლმე ესე რომ მოდის რაღაცა აწმყო. აბა ვნახოთ მომდევნო წელს როგორ იქნებით თქვენ ფინანსურად, როგორ იქნებით ფინანსურად. აი ნახეთ, ნაწილობრივ თქვენი სურვილის ასრულება ჩანს, გაძლიერება ჩანს და გადალახვა ჩანს. აი თქვენი რაღაცა დაბრკოლებების, რაც თქვენ დაგყვებოდათ ფინანსურად და აი სამუშაოს და სამსახურის მიმართულებით ვსაუბრობთ, რაც თქვენ დაგყვებოდათ აი ამ სამუშაოს მიმართულებით, შემოსავალი მაქვს მხედველობაში, ფინანსები. ესე იგი, აქ არის 1 2 3 4 5 6 10, ხო? 10. აი ფინანსური შემოსავლები. თქვენ უფრო მყარად გახართ უკვე. მომავალ წელს მინდა, მე ვსაუბრობ მომავალ წელზე. ანუ თქვენი სურვილის ასრულება ბევრად, ესე იგი, ბევრად აგისრულდება თქვენი სურვილი მომავალ წელს. ანუ გამოსწორება ჩანს, გესმით, აი ფინანსების მიმართულებით. აი ნახეთ, შვენივრად კარგად აქ ჩაერთო უკვე სამყაროს თანადგომა, სამყაროს ენერგიები, უნივერსალური ენერგიები და მადლი შეიძლება ითქვას და სამყარო გიდგათ თქვენ, მეგობრულად არის თქვენთან. მომდევნო მომავალ წელს ფინანსებთან დაკავშირებით, იმდენად რომ თქვენ იქნებით კმაყოფილი, მაგრამ ამავე დროს ფრთხილად, სიფრთხილესაც გამოიჩენთ, რომ აი, გადასარევი. ესე იგი, პირველი ვარიანტის მოდით ახლა შევაჯამოთ. პირველი ვარიანტისთვის, პირველ ვარიანტში ცოტა ახლა მაინც და მაინც არ მომეწონა ინფორმაცია და პერსპექტივები, მაგრამ სამაგიეროდ მომდევნო წელს თქვენი სურვილის ასრულება ფინანსებთან მიმართებაში შემიძლია ვთქვა, რომ აი რაღაცა 90%-ამდე სრულდება. 90%, რასაც ვერ ვიტყოდი მაგათად პირად ურთიერთობაზე. აი აქ გამოვიდა აი თქვენი კმაყოფილება და პირდაპირ ტუზია მოვიდა პენტაკლების, მონეტების და თქვენი გამარჯვება. და რაც არის ყველაზე საყურადღებო არის ის, რომ სტაბილური შემოსავალი ჩანს, გესმით? აი რაღაცა გაწონასწორებული ჩანხართ და სტაბილურობა ჩანს აი ამ ფინანსური მიმართულებით. თქვენი ჩანაფიქრი ახლა მესამე სფერო, ჯანმრთელობა ვნახოთ. აბა პირველი ვარიანტი ჯანმრთელობას შევეხოთ ახლა. საახალწლო ჩანაფიქრი, ხო? აბა ვნახოთ საახალწლო თქვენი ჩანაფიქრი, როგორ იქნებით ჯანმრთელობის მიმართულებით მომავალ წელს. როგორ იქნებით ჯანმრთელობის მიმართულებით მომავალ წელს? როგორ გაგვიგრძელდა საუბარი, უკვე 19 წუთია ვსაუბრობ ამ საკითხზე და ჯერ კიდევ პირველ ვარიანტზე ვარ. ესე იგი, მომავალ წელს როგორ იქნება თქვენი ჯანმრთელობა? აბა ვნახოთ, ვისაც აქვს და უშოთ ჯანმრთელობის პრობლემა, მომავალ წელს როგორ იქნებით თქვენი ჯანმრთელობა? აქ ჩანს რაღაცა პრობლემა გაქვთ ნამდვილად, პრობლემა ჯანმრთელობის. ვნახოთ, აბა ვნახოთ, თქვენს თვალწინ ვიღებ არკანებს, ამან არ შეგაშინოთ ეხლა, ვინაიდან ეს კუბო ამოვიდა, ეს პირდაპირი მნიშვნელობით არ იკითხება. ვნახოთ ეხლა ჩვენ ეს რასთან არის დაკავშირებული. თქვენგან გადის ეს ავადმყოფობა, აი ნახეთ, ჩანს გზის გასაყარი, რომელიც მიანიშნებს, რომ თქვენგან გადის ეს ავადმყოფობა.
ერთი წამით უფრო კარგად გავშიფროეს. Აი ეს არკანი ნახეთ, მიწისა და ცის ენერგიების ბრძოლა ერთმანეთთან. გესმით? მიწიერი და ღვთიური ენერგიების რაღაც აი ესე შებრძოლება ხდება თქვენს ჯანმრთელობას ან მიმართებაში და იმარჯვებს სამყაროს თანადგომა ღვთიური ენერგიები და ხდება თქვენი გაწონასწორება, ანუ ეს არის უკვე არკანი გამოჯანმრთელების. შემდეგ ვაგრძელებ ახლა გამოჯანმრთელებასთან დაკავშირებით. გამოჯანმრთელებასთან დაკავშირებით არის საუბარი და კიდე უფრო მეტად უმჯობესდება მდგომარეობა. უკვე აი ნახეთ, უკვე დამშვიდებული ჩანხართ. ეს არის მომავალ წელს უკვე თქვენი ჯანმრთელობა. და აი ნახეთ, ცხრიანი ამოვიდა ღვთიური ციფრი, საკრალური ციფრი, ღვთიური. და თქვენი გამოჯანმრთელება, თქვენი სიხარული ჩანს. და აი ესეც კიდევ და გაწონასწორებულობა თქვენი შიში, თქვენი ჯანმრთელობის მიმართულებით, რა შიშებიც გაქვთ ახლა, ის გეხსნებათ. მშვენიერი, ძალიან კარგი. მე მგონი ხედავთ, რომ თქვენს თვალწინ ვიღებ არკანებს და აბსოლუტურად შეულამაზებლად. რაც არის, რასაც ვიღებ არკანებს, იმას გეუბნებით. შემდეგ, რა დაგვრჩა ახლა? და მომავალ წელს თქვენი ჩანაფიქრები ნახოთება, თქვენი ჩანაფიქრა, რასაც გეგმავთ მომავალ წელს, აბა ნახოთ. როგორ ხედავს ლენორმანი ამ თქვენს ჩანაფიქრს და გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. მე ამ თემას კიდევ შევეხები საახალწლოდ. აღოთ, მე როგორ სხვა არკანი კი არა და სხვა დასტით გავშლი მე და სხვა დასტით მოგაწოდებთ ინფორმაციას. ხო, ესე იგი, მომავალი წლის თქვენი ჩანაფიქრი. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ჩანაფიქრს მომავალი წლისთვის. ნახოთ, აბა. თქვენი ჩანაფიქრი მომავალ წელს. რაღაცა მთავრდება, ჩემუკარგო, და თქვენ ხო იცით, რაც მთავრდება, იქვე იწყება რაღაც ახალი, რაღაცა განახლების პერიოდი აშკარად თქვენ ცხოვრებაში. განახლების პერიოდი და აი ნახეთ, რაღაცა გადის თქვენი ცხოვრებიდან, რაღაცა მთავრდება და აი ასეთნაირად ახალი იწყება. ახალი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში, ახალი წლის დადგომასთან ერთად. აი ნახეთ, ახალი წლის დადგომასთან ერთად იწყება ახალი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. მაგრამ ეს იქნება კარმული გზა, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ უნდა დაფიქრდეთ ბევრ ამაზე, უნდა გადააფასოთ, იმიტომ რომ თქვენი აი ეს რაღაცა მტკივნეული წარსული რისთვის შეგხვდა თქვენამდენი განსაცდელი, იმისთვის რომ რაღაცა ისწავლოთ, ხო ესეა? რაღაცა ისწავლოთ, რაღაცა მოახდინოთ გადაფასებები და იფიქროთ რაც მომხდარა, გესმით, თქვენ ცხოვრებაში, რატო მოხდა, რისთვის მოხდა, ესა თუ ის ადამიანი რისთვის შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, იმისთვის შემოვიდა, რომ თქვენ რაღაცა ისწავლოთ, გესმით, რომ თქვენ ისწავლოთ უფრო სწორი ნაბიჯების გადადგმა. აი ამისთვის შემოდიან ესეთი უარყოფითი ადამიანები, მაგრამ ის მართლა უარყოფითები არ არის. მე მაგალითად მადლობელი ვარ ყველა იმ ბჭალებში უარყოფითი ადამიანების. მათი შემწეობით მე ვისწავლე ცხოვრება. მათი შემწეობით მე ვისწავლე ნაბიჯების გადადგმა. ხომ გესმით? მე ეს ადამიანები მიყვარან და მე ვლოცულობ მათვის, რომ მათ დიდი წვლილი შეიტანეს ჩემს სულიერ ზრდაში, ჩემს სულიერ განვითარებაში. მე მადლობელი ვარ ჩემი ყოველი აი იმ უარყოფითი ადამიანის მიმართ, ასე ვთქვათ, მტრების მიმართ. მე ჩემ მტრებს ვლოცავ. მადლობთ ჩემო მტრებო, რომ თქვენი წყალობით მე ვისწავლე ცხოვრება, მე ვისწავლე ნაბიჯების სწორად გადადგმა და თქვენგან მე ვისწავლე ეშმაკობა. ესეც არ არის გამორიცხული. ეშმაკობა ახლა ცუდად არ გამეგოთ, ბოროტი ეშმაკი არა, მაგრამ ну, საკუთარი თავის დაცვა უნდა შეძლოს ადამიანმა, ხო? აი ეს ვისწავლე. და ეს ბოროტი ეშმაკობები მათ ქონდეთ. მათვის მიჩუქნია. შემდეგ ახლა ვაგზელებ მე თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით, თქვენი ეს ჩანაფიქრი რა შედეგს მოგიტანთ?
რა შედეგს მოგიტანთ, ჩემო კარგო, თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ იყოთ ფრთხილად, იმოქმედოთ ფრთხილად, გადადგით ნაბიჯები ძალიან ფრთხილად და სანამ ნაბიჯს გადადგამთ, 100-ჯერ გაჭერით, 100-ჯერ გაზომეთ. კარგით? მომავალ წელს თქვენი რაღაც ესე იგი თქვენი ჩანაფიქრის ასრულება შეიძლება ითქვას, აი პირისპირ დადგეთ თქვენი ჩანაფიქრის ასრულებასთან და აი ეს პირისპირ დადგომა თქვენ რაღაცას ძალიან მნიშვნელოვანს დაგანახებთ, გესმით? რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანს და მოდით ახლა მოვლენებს არ გავუსწრებ, აქ მთავარია ჩანს აი ის რომ თქვენი ჩანაფიქრი სრულდება მომავალ წელს, მაგრამ ეს ჩანაფიქრი რას მოგიტანთ, როგორ მოგიტანთ, რისთვის მოგიტანთ, ეს უკვე თქვენთვის მომინდვია, იმიტომ რომ ეს თქვენ უნდა გაიაროთ, ეს თქვენი გზა. ეს არის პირველი ვარიანტი და მოდით გადავიდეთ ახლა მეორე ვარიანტზე და სანთელი ჩაქრა, ახლა ავანთებ მე სანთელს, მოვალ ახლავე. ძალიან გაგვიგრძელდა პირველ ვარიანტზე საუბარი, იმიტომ რომ ეს ისეთი თემაა, რომ ესე იგი საუბრობთ საახალწლო ჩანაფიქრზე, ხო? აქ არ შეიძლება, რომ რაღაცა მიაფუჭეჩოს ადამიანმა ინფორმაცია და გაალამაზოს. მე შემეძლო ახლა ლამაზ-ლამაზი არკანები ამომეღო და გული გამეხარებინა თქვენთვის, მაგრამ მე მგონი ჯობია, რომ იცოდეთ, რა იქნება, როგორ იქნება, რისთვის იყოს ფრთხილად. მე მგონი ასე ჯობია. შემდეგ მეორე ვარიანტისთვის თქვენი ჩანაფიქრი საახალწლო ჩანაფიქრი მეორე ვარიანტისთვის ნახოთ აქ როგორ ხედავს მეორე ვარიანტისთვის ლენორმანი თქვენს ჩანაფიქრს პირადი ურთიერთობები თქვენი ჩანაფიქრი საახალწლო პირადი ურთიერთობები როგორ ხედავს პირად ურთიერთობას თითქოს ძალიან კარგი ჩანს აინახეთ თქვენი შეხვედრა ჩანს დიდი სიხარული დიდი სიხარული აბა ნახოთ შემდეგ მეორე არკანი სასწაული ბედნიერება კი ბატონო ძალიან კარგი და მესამე არკანმაც რა იქნება რომ დაადასტუროს მესამე არკანმაც აი სასწაული სიხარული პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით აი პირდაპირ მინდა გისურვოთ ყველას ყველას აი ასეთი ბედნიერი შეხვედრა საახალწლოდ და საახალწლო ჩანაფიქრი თქვენი პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით აი ასე გამოიყურება ძალიან კარგა თქვენი კმაყოფილება უმაღლეს დონეზე. იცით რა არის? ეხლა აქ შეიძლება კიდევ წავიკითხოთ ასეთნაირადაც. შეიძლება ახალი ურთიერთობაც დაიწყოს, იმიტომ რომ ზოგადად ტუზი ასოცირდება რაღაც სიახლეებთან. შეიძლება განახლება მოხდეს ამ ურთიერთობის, მაგრამ აი თქვენი ჩანაფიქრი რასანაც არის დაკავშირებული, ხო? აი ამ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ჩანს ძალიან ძვირფასად, ძალიან კარგად. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, შემოსავალი, ფინანსური შემოსავალი. ნახოთ, როგორ ხედავს მეორე ვარიანტისთვის ლენორმანი თქვენი საახალწლო ჩანაფიქრი. რასაც თქვენ ოცნებობთ ფინანსებთან დაკავშირებით, ნახოთ, აბა როგორ ხედავს საახალწლო ჩანაფიქრი. საახალწლო ჩანაფიქრი, ამოვიდა გასაღები, რომელიც თქვენს ხელთ არის, აი ეს გასაღები. თქვენს ხელთ, თქვენზეა დამოკიდებული თქვენი ფინანსური მდგომარეობა. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ჩვენზეა დამოკიდებული. ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, ჩვენ ვქმნით ჩვენ ცხოვრებას. აი ნახეთ, აქვე ამოვიდა გამაფრთხილებელი არკანი. იმოქმედეთ, როგორ არის ის ნათქვამი, იჩქარე ნელა. ხო, აი ძალიან მომწონს ეს ფრაზა, იჩქარე ნელა. იმოქმედეთ, მაგრამ ძალიან ფრთხილად. გესმით, ხო? იმოქმედეთ ძალიან ფრთხილად ფინანსებთან მიმართებაში და დიპლომატიურად, რომ მოგიტანოთ აი ამ ფინანსებმა მოგება და მოდით ვნახოთ შედეგი. შედეგი ფინანსებთან დაკავშირებით. ჩვენიერი მეორე ვარიანტი, მოკლედ სასწაულია პირად ურთიერთობაშიც და კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, მოკლედ სასწაულია. ამოვიდა გადასარევი, აი აქ ისეთი მყარი, ძლიერი, მრავალმხრივი შემოსავალი. შეიძლება ეს იყოს ახალი სამსახურის დაწყებაც. ყველაფერი კარგი. აი ესეთ ფინანსურად ფინანსური მიმართულებით მეორე ვარიანტისთვის საახალწლო ჩანაფიქრი,
აი არ ვიცი, შეიძლება ითქვას, აი 99% გისრულდებათ. მაგრამ რა თქმა უნდა, თქვენი ძალის ხმევაც არის ჩართული აქ, ხო? გასაღები თქვენს ხელთ არის, აი, თქვენი. ესენი რა ქვია, გასაღები. ბერკეტი, ასე ვთქვათ, თქვენს ხელთ არის. მოვლენების მართვის სადავეები. აი ესე რომ ვთქვათ. ა შემდეგ ჯანმრთელობა თქვენი ჩანაფიქრი მეორე ვარიანტისთვის. მე ვფიქრობ, რომ მეორე ვარიანტს არ უნდა ქონდეს ჯანმრთელობის პრობლემა. აი ასეთი კარგი სიტუაციების ფონზე. ნახოთაბა. ნახოთაბა. როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ჯანმრთელობას და თქვენს ჩანაფიქრს ჯანმრთელობასთან მიმართებაში. ჯანმრთელობასთან მიმართებაში, მოკლედ, აი სულ უფრო და უფრო ვწმუნდები, რომ სრულად ჯანმრთელი უკვე ადამიანი არ არსებობს, მე მგონი. თქვენს გაქვთ რაღაცა პრობლემა, რომელიც არის გადასალახი თქვენი და ეს არის დაფარული ინფორმაცია. აბა ვნახოთ, დაფარული ინფორმაცია, მაგრამ არც ისე ცუდი. და აი ნახეთ, თქვენგან გადის აი ეს პრობლემა. შვენივრად კარგად თქვენი აქ ისეთი არკანი ამოვიდა. რომ თქვენკენ არის სამყარო, თქვენკენ არის სამყარო და კმაყოფილება, საუბარი ჩანს თქვენს ჯანმრთელობაზე და მოდით ბატონო, აი ესეც ამოვიღოთ, აი თქვენგან გადის, თითქოს აქ ჩანს თქვენი ექიმი თუ ვიღაც ჩანს, ვიღაც პიროვნება, რომელიც არის თქვენი სულის მკურნალი, ასე ვთქვათ. შეიძლება ეს იყოს თქვენი პარტნიორი. თქვენ წარმოიდგინეთ, თქვენ წარმოიდგინეთ, იმიტომ რომ პირადი ურთიერთობა, ხო, როცა აწყობილი აქვს ადამიანს, როცა კარგად არის ადამიან, წყვილები როცა კარგად არიან ერთმანეთში, ეს მოქმედებს ჯანმრთელობაზედაც. ეს მოქმედებს ჩვენს განწყობაზე. აი ყველაფერზე მოქმედებს ეს. კარგად ყოფნა, ბედნიერება. ეს სიყვარული. სიყვარული არის მაღალსიხშირეებიანი ენერგია. როცა უყვარს ადამიანს, ხო, აი ეს ენერგეტიკა ვიბრირებს. და ბიოველიც უფთავდება, ადამიანი უფრო პოზიტიური ხდება, უფრო წარმატებული ხდება და აი ყველაფერზე მოქმედებს რა, ენერგეტიკული არხები უფთავდება ნეგატიური ენერგიებისგან. ამიტომ ჩემოკარგებო, იზრუნეთ ამაზე, გიყვარდეთ. აუცილებელი კი არ არის რომ საწინააღმდეგო სქესი გიყვარდეთ, საერთოდ ზოგადად გიყვარდეთ, გიყვარდეთ ბუნება, გიყვარდეთ, გიყვარდეთ ქუჩის ცუგა, გიყვარდეთ ფისოები, გიყვარდეთ, იზრუნეთ მათზე და განავითარეთ აი სიყვარულის გრძნობა თქვენში, გესმით? სუ გიყვეთ, თქვენი გული სულ უნდა იყოს სავსე სიყვარულით და სიყვარული შეიძლება იყოს სხვადასხვანაირი. ოღონდაც უნდა კარგად გამიგოთ ახლა, სიყვარული არ უნდა იყოს აი ხიბლის შემცველი. აი მაგათ გადაჭარბებული ფული სიყვარული არ ვარგა, ეს დემონია ფული. სექსის სიყვარული გადაჭარბებული არ ვარგა, ღვინის სიყვარული, ნარკოტიკების სიყვარული. მოდით აი დაიცავით, რა იცი, ზომიერება ყველაფერში, ზომიერება და ზოგადად შეინარჩუნეთ პოზიტივი. თქვენი გული ასეთ მეტი სიყვარულით, პოზიტივით, მოთბენით, დათბენით, მიტევებით. აი ამით. შემდეგ, ესე იგი, რა ზევარ თქვა, ხო, ჯანმრთელობაზე. ჯანმრთელობა წავიკითხეთ და დაგვრჩა რა? დაგვრჩა მომავალი წლის ჩანაფიქრი, თქვენი ჩანაფიქრი, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ჩანაფიქრს? თქვენს საახალწლო ჩანაფიქრს როგორ ხედავს, აბა? თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც მიმართულია მომავალი წლის, მომდევნო წლის რაღაც აი თქვენს ბედნიერებას, ბედნიერებისკენ, ხო? აბა ვნახოთ. ჩანაფიქრი. ჩანაფიქრი ვნახოთ ახლა. ჩანაფიქრი ახლა გამოჩნდა ასეთი. თქვენი ჩანაფიქრი ცოტა მიწიერი, მატერიალური. აბა ვნახოთ. და გამაფრთხილებელი არკანიც ამოვიდა, როგორც ეთქობა თქვენი ჩანაფიქრი ცოტა სდება თქვენს შესაძლებლობებს, ამიტომ აქ ამოვიდა გამაფრთხილებელი ესეთი არკანიც, რომ ფრთხილად იყოთ მომავალ წელს. აბა ვნახოთ, რა სიფრთხილეთან არის საჭირო, რა სიფრთხილეები უნდა გამოიჩინოთ თქვენ და რასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ. აქ ამოვიდა გადამეტება, არ მოგივიდეთ რამეში, გადამეტება.
გადამეტება, ნუ შეიძლება აქ იყოს ხიბლი. Ну, разве есть эти хиблис моменты, именно потому, что вы ძალიან კარგი არკანები ამოგივიდათ, როგორც პირად ურთიერთობაში, ასევე ფინანსური თვალსაზრისით, გესმით? Ар არის გამორიცხული, რომ აქ იყოს რაღაცა ხიბლის საშიშროება მომავალ წელს. Თქვენი სურვილები სრულდება, ჩემოკარგო, როგორც პირად ურთიერთობაში, ასე ფინანსურად. Да минда гитрат ак амовида გამაფრთხილებელი, ну, ქრისტიანულ სამყაროში ეს არის ჯვარი, ჯვარი და ბუნებრივია, რომ ყველა უნდა ვიყოთ, რო იყო დაცული, აი ამ სიმბოლოთი, ეს არის ღვთის სიმბოლო და ის გვიცავს ჩვენ ნეგატიური ენერგიებისაგან და ამან არ შეგაშინოთ თქვენ. პირიქით, სამყარო დგას თქვენს გვერდით. Ასე რომ რასიამენიც მოვახო თქვენს ცხოვრებაში, ეს იქნება პირადი ურთიერთობა თუ ფინანსური ბედნიერება თუ აი რანაირი ბედნიერებაც არ უნდა იყოს, ხო? შეინარჩუნეთ წონასწორობა. წონასწორობა შეინარჩუნეთ, რომ არ დაკარგოთ ეს მიღწეული. რისთვის შლის ჩვენ ტაროს? იმისთვის, რომ ვიყოთ გაფრთხილებულები, ხო? და ჩვენ გვაფრთხილებს, აი მეორე ვარიანტს აფრთხილებს, რომ შეინარჩუნოთ წონასწორობა, რომ მიღწეული არ დაკარგოთ. აქ ცუდი არაფერი არ არის. მიღწეული რომ არ დაკარგოთ, შეინარჩუნეთ თქვენი გაწონასწორებულობით. აი ესე. აი ეს იყო ის ყველაფერი, რაც მინდოდა მეთქვა, აი ამ საახალწლო ჩანაფიქრთან დაკავშირებით. ზოგადად პირველი და მეორე ვარიანტი იყო მშვიდობიანი, ძალიან მშვიდობიანი და გაფრთხილებებიც იყო ძალიან ლოგიკური. აი ამ ვარიანტებთან მიმართებაში გაითვალისწინეთ ეს გაფრთხილებები და შეირგეთ აი ეს მადლი, რაც გამოჩნდა ახლა აი ამ ორივე ვარიანტში. შეირგეთ. ხიბლში ნუ ჩავარდებით და ეცადეთ რომ შეინარჩუნოთ. ხომ გესმით? რაც უფრო გონივრულად მიიღებთ აი ამ მადლს, აი ამ ბედნიერებას გონივრულად, მით უფრო ხანგრძლივად გაგრძელდება თქვენ ცხოვრებაში აი ეს სიამენი. ბედნიერ მომავალ წელს გისურვებთ თქვენი სურვილების ასრულებას, რა თქმა უნდა, და ამ სურვილების გახანგრძლივებას. სურვილები აღსრულებოდეთ და აი ამ სურვილების გახანგრძლივებას გისურვებთ. Ну, რა თქმა უნდა, ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული. პერსონალურად გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. ვიდეოს ქვემოთ არის ის აპლიკაციები, სადაც მოხდება ჩვენი შეხვედრა, გასაუბრება, ვიდეოს არის საშუალებით. აგრეთვე არ დაგავიწყდეთ ვიდეოს ქვემოთ დალაიქება, თქვენი მადლიერების გამოხატვა. ეს მადლიერება აუცილებელია როგორც თქვენთვის, ასევე ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის განცემისთვის, გამღებისთვის. თქვენთვის საუბრობ ჩემოკარგებო და მე მიხარია, მე თქვენ ვერ ხედავთ, მაგრამ თითქოს ყოველ თქვენთაგანს გრძნობ, როცა ვსაუბრობ მე ტაროსთან ერთად. თქვენს ყურადღებას, თქვენს ცხერასაც კი ვგრძნობ. რაღაც აი ესე მგონია, დიდ აუდიტორიაში ვზივარ და ამისთვის მადლობთ, რომ მიყურებთ და მისმენთ. და მინდა გისურვოთ აი მთელი გული და სულით, რომ ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს ეს წელი თქვენთვის, ბედნიერების შემცველი და ბედნიერების მომტანი. მინდა დაგემშვიდობოთ დროებით, მომავალ შეხვედრამდე.